წიგნიდან რო წაგვიკითხო ერთი მონაკვეთი. ხო, აი მაგალითად, აი ესაა უკვე მეორე წიგნი ვარსკვლავ ქვეშეთში, რომელშიც გაერთიანებულია ჩემი ლექსები, მოთხრობები, იაპონური პოეზია და ჩანაწერები და აქ არის, რა თქმა უნდა, შედარებით დიდი მოცულობისებიც, თუმცა მე ვეცდები ყველაზე პატარა ამოვარჩიო და თან ძალიან აქტუალურია. ამას ერქვა ჭკვიანი ცხენები, ასეთი სათაური და თუ არ მეშლება დავწერე 10 წლისა. უცხოეთი საოცარი ადგილია, მე იქ დიდხანს ვიცხოვრე. საბედნიეროდ შესაბამისადაც მოვიხიბლე. ერთხელ ჩემი სასტუმროდან, სადაც ვცხოვრობდი, ქალაქ გარეთ უნდა წავსულიყავი. დავიქირავე ეტლი, ტრანსპორტი შეუგვიანებლად, ზუსტ დროზე მოვიდა. ჩავჯექი და უკანა სავარძელზე მოვკალათდი. უნდა დავიძრათ. მეტლე უცხოელი გახლდათ. გადაჰკრა მათრახი მეტლემ ცხენებს, ისინი ადგილიდან არ დაიძრნენ. გაოცებულმა მამაკაცმა ცხოველებს ხელახლა გადაუჭირა მათრახი, როგორც ჩანს ასეთი რამ პირველად ხდებოდა. ერთ-ერთმა ცხენმა ოდნავ ამოიჭიხვინა, მაგრამ ადგილიდან ფეხი მაინც არ მოუცვლიათ. ეგ იყო და ეგ. ამ დროს გაავებულმა მეტლემ საბრალო ცხენებს კიდევ მესამედ და ამჯერად ყველაზე გამეტებითაც გადაჰკრა მათრახი. ცხენებმა წარბიც არ შეხარეს და არ დაძრულან. აი მაშინ კი დავფიქრდი. თუ ეს ცხენები არ დაემოერჩიდნენ უცხოელ მეტლეს, მაშ ჩვენ რაღა დაგვემართა? განა რითაა ქართველი ცხენზე ნაკლები? ესაა ბოლოს დაწერილი ლექსი. ვა, საინტერესოა. რომელსაც ჰქვია მარინისტი. ნუ ახლა რატომ ეს არავითარი მარინა აქ არაფერ შუაში არ არის. ყოფითი გაგებით. ნუ ხელოვნებაში ჩვენ ვიცით ფერწერაში, რომ ზღვის პეიზაჟს ჰქვია მარინა, ვინც მას ხატავს მარინისტი. და ამ ლექსს ეპიგრაფად აქვს ცნობილი ამერიკელი ფსიქოლოგის, რომელიც ითვლება წარმატების ფილოსოფიის მამად, ნაპოლეონ ჰილის სიტყვები, რომელიც ამოვიკითხე მის ერთ წიგნში სათაურით როგორ მოვახდინოთ სასწაულები. ციტატა შემდეგია: სიყვარული შესანიშნავია მაშინაც კი, თუ ის ცალმხრივია, იგი თავისთავადაა შესანიშნავი. ახლა თავად ლექსი. აღარ დამთავრდა ეს ზღვის მოქცევა, გავარდისფრდება ცა და ბინდული. ქვებზე ისვენებს შენი ოცნება, გამორიყული და გარიყული. დროს სიყვარული ზედა რიკარებს, მძინავს ცხადში და მგვიძავს სიზმრებში, ვეძებ ღელვაში გამქრალ ნიჟარებს, როგორც ჩაკარგულ ხურდებს ჯიბეში. რომც ჩაიძიროს დავრჩები გემზე, რომელსაც ჰქვია შენი ხატება, და რამდენჯერაც ვიფიქრებ ჩვენზე, ცრემლი იმდენჯერ შემემატება.